მოგესალმებით, დიდი ძიზემ. პიანისტი ელისო ბოლქვაძე საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და მთავრობას პანდემიასთან ბრძოლაში მიღწევების გამო მადლობას უხდის. ასევე პიანისტი ქართული ოცნების მიერ გატარებულ რეფორმებსა და გაკეთებულ საქმეებზე საუბრობს და მკაცრ დაკრიტიკებს წინა ხელისუფლებას. ფიქრობ, რომ დღეს აუცილებელია დავაფიქსირო ჩემი ხედვა საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. 23 წელია საზღვარგარეთ ვცხოვრობ, თუმცა მჭიდროდ ვარ დაკავშირებული ჩემ სამშობლოსთან. ეს სიყვარული ბავშვობიდან გააღვიძეს ჩემმა მშობლებმა, როგორც იუნესკოს მშვიდობის არტისტი, საფრანგეთის საპატიო ლეგიონის ორდენოსანი, სახელმწიფო პრემიერის ლაურეატი და ბათუმის მუსიკალური ფესტივალის დამფუძნებელი. ვცდილობ ჩემი ხელოვნება და საზოგადოებრივი მოღვაწეობა მიმართო ჩემი ქვეყნის საუკეთესო წარმოსაჩენად მსოფლიოს ყველა კუთხეში, სადაც კონცერტებს ვატარებ. პირველ რიგში მადლობა დღევანდელ მთავრობას პანდემიასთან ბრძოლაში მოპოვებული შესანიშნავი რეზულტატებისათვის. ოცნებამ ამჯერადაც დაამტკიცა, რომ ამ პარტიის მთავარი ღირებულება ხალხზე ზრუნვა და ყოველი ადამიანის სიცოცხლე ძვირფასია. ოცნების წინამორბედი ხელისუფლებისათვის ადამიანის სიცოცხლეს ფასი არ ჰქონდა და ქვეყანაში ძალადობა და შიში იყო გამეფებული. ჩემთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ქართული ოცნება დემოკრატიის მაღალი ხარისხით მოვიდა ხელისუფლებაში და სააკაშვილის რეჟიმის სისხლის გარეშე დაამარცხა. დიქტატურის დემოკრატიით დამარცხება, უზნეობესთან ზნეობრივი დაპირისპირებით, ქვეყნის დემოკრატიული განვითარება. ქართულმა ოცნებამ მართლაც მოკლე პერიოდში აღკვეთა ძალადობის, მოსახლეობის, ტერორის და პატიმრების სისტემური წამების მაგალითები. ეს უდიდესი მიღწევაა იმ საზოგადოებაში, რომელიც ჯერ კიდევ 10 წლის წინ შიშის რეჟიმში ცხოვრობდა, საზოგადოებაში, სადაც შიში ძალადობა ნორმად იყო გადაქცეული. ასევე ნორმა იყო მართული მედიის სიჩუმე, ქონების ჩამორთმევა და ადამიანების ხოცვა. ეს კონსტატი შეიძლება არც ყოფილიყო, თუ სააკაშვილის რეჟიმს ჩაანაცვლებდა მისი მსგავსი ძალა, ისეთივე დაუნდობელი და სასტიკი. მერწმუნეთ, საქართველოდან შორს ყოფისათვის ბევრად უფრო მკვეთრად ჩანს კონტრასტი იმ საქართველოსა და დღევანდელ საქართველოს შორის. პირადად ჩემთვის ბიძინა ივანიშვილის არჩეული გზა, ხედვები და მიმართულებები არის სწორი და ადაპტირებული ქვეყნის განვითარებისათვის. იგი პრინციპულად უარს ამბობს საკუთარი სიკეთეების რეკლამაზე და ურყევად მიდის დასახული მიზნებისაკენ ჩვენი ქვეყნის სასიკეთოთ. წერს პიანისტი ელისო ბოლქვაძე სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.